Ucrainis prezidenti Volodymyr Zelenski aţxedeps rom rusebma Zaporojies elektrosadgurdze atomuri saertašorizo saagentos misiasdan ertat mqopi jurnalistebi ar sheuşves. Misi tkmit rusebi tsdiloben inspektoris viziti unaqopo ekskursiad gadaaktsion. Zelenskim aseve imedi gamotkva rom saertašorizo ekspertebi Zaporojies sadgurdze arsebul saptxeebs satanadot sheaphaseben. Продолжится в разных форматах, однако всюди. Русети акетевда ძალიან ბევრ ციニკურ რამეს, ათა მოეთყვებინა ატომური სააგენტოს მისიის წევრები. ოდესაც მე შევხვდი კიევში მისიის ხელმძღვანელს, ბატონ გროსის. ჩვენ შევთანხმდით, რომ მაისში აუცილებლად იქნებიან უკრაინელი და საერთაშორისო ჟურნალისტები. ათა სამყარო ნახოს სიმართლე და ის, თუ რა ხდება სინამდვილეში. სამწუხაროდ ეს არ გაკეთდა. სამწუხაროდ ოკუპანტებმა ჟურნალისტები არ შეუშვეს, მაგრამ შეკრიბეს პროპაგანდისტები. თავარი, რაც არ უნდა მოხდეს, ეს არის სადგურის დემილიტარიზაცია, რაც არის უკრაინისა და საერთაშორისო ექსპერტების ძალისხმევის მთავარი მიზანი. ძალიან მწუხარ, რომ ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს ხელმძღვანელისაგან ეს მოწოდებები ჯერ არ მოგვისმენია. ეს გახლდათ ჩვენი მოლაპარაკებების უსაფრთხოების მთავარი პუნქტი.